O gesel mi bitme gobebo? Sakat olsa republikis uzenaysi sapços sahelit. Medres tagi kitraut dokumenteps romlebits Sakartvelos Respublikis kanonierma khelisupleba da khelisupleba rasakvelia kanonieri unda igo sva shemtkhovashi mas khelisupleba etsodeba gamotsa da es kanonebi dresats mokmedeben momavalshitsi mokmedeben da es kanonebi gakhlavt chveni sakhemtipos უკდავების გარანტი. მოგეხსენებათ, საქართველოს რესპუბლიკა 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში არსებობს. საქართველოს რესპუბლიკა არის დემოკრატიული სახელმწიფო, მიუხედავად იმისა, რომ ის უმძიმეს მდგომარეობაშია. როდესაც მე ვამბობ დემოკრატიული სახელმწიფო, მე არ გულისხმობ იმ სახელმწიფოს იმიტაციას, რომელსაც დღევანდელი საოკუპაციო ადმინისტრაცია და მათი უცხოელი თუ ადგილობრივი მეხოტბეები განახორციელებენ. საქართველოს რესპუბლიკა არის ის ქვეყანა, რომლის დაფუძნება გამოაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა ბატონმა ზვიად გამსახურდია. ისიც მინდა გითხრათ, რომ ქართული სახელმწიფო არის უკვდავი დემოკრატიული ერთეული, ხოლო საოკუპაციო ადმინისტრაცია და მათი ხელის შემწყობნი ეს დროებითი მოვლენაა, იმიტომ ოკუპაცია ყოველთვის დროებითი მოვლენაა. Холо სახელმწიფოს არსებობა, კანონიერი სახელმწიფოს არსებობა არის მუდმივი. მინდა მოგახსენოთ, რომ სოფლიოში დღევანდელი ვითარება არც თუ მაინდამაინც სახარბიელოა. და როდესაც ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენს სამშობლოზე ვსაუბრობთ, ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ ის, თუ რა ხდება, რა მოხდა და შეძლების დაგვარად განსაზღვროთ ის, რა შეიძლება მოხდეს. ეს ჩვენი ქვეყნისთვის და არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, საერთოდ ყველასთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მინდა მოგახსენოთ, რომ სამწუხაროდ 21 საუკუნე სულაც არ არის იდეალური საუკუნე პოლიტიკური სამართლიანობის თვალსაზრისით. ორმაგი სტანდარტები გრძელდება მსოფლიო პოლიტიკაში და სამწუხაროდ ძალიან მტკივნეულად, თუ ყველაზე უფრო მტკივნეულად არა, ეხება ჩვენს სამშობლოს საქართველოს. საოცარია, მაგრამ დღეს ძალიან ბევრი ქვეყანა მსოფლიოში, განსაკუთრებით ევროპაში, ახორციელებს იმას, რასაც ისინი ებრძოდნენ ამ 70 წლის წინ. და ისიც მინდა გითხრათ, რომ ამ ბრძოლაში ფაშიზმ გულისხმობ მე. საქართველომ უდიდესი მსხვერპლი გაიღო. ვინც არ იცის, იმას ვეტყვიდა, ვისაც დაავიწყდა, შევახსენებ, რომ საქართველომ მეორე მსოფლიო ომში იმდენივე ადამიანი დაკარგა დაღუპულთა სახით, რამდენიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ყველაზე დიდმა დემოკრატიულმა სახელმწიფომ მსოფლიოში. და სწორედ, როდესაც ჩვენ ვიხილავთ დღეს დღევანდელ ვითარებას, აი ეს გვაძლევს იმის უფლებას, რომ ასეთნაირად შევაფასოთ დღევანდელი ვითარება. ისიც მინდა გითხრათ, რომ საქართველოს
რესპუბლიკის ჩვენი ერის მიერ დემოკრატიულად საერთაშორისო სამართლის სრული დაცვით არჩეულმა ხელისუფლებამ არც ერთი კანონ დარღვევა არ დაუშვა საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით არც ჩვენი სახელმწიფოს თვალსაზრისით ყველა მისი დოკუმენტი ყველა მისი საბუთი არის დემოკრატიული საერთაშორისო კანონს ეყრდნობა და არსად ნატამალიც კი არ არის ორმაგი სტანდარტის რაც სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის მიმართ ხორციელდებოდა და დღესაც სამწუხაროდ ხორციელდება მოდით პირდაპირ ვთქვათ ზოგიერთი რამ თქვენ იცით რომ როდესაც საქართველოში მოხდა სისხლიანი პუტჩი დაახლოებით იმავე დროს ჰაიტიში მოხდა გადატრიალება იქ პრეზიდენტი არისტიდი დაამხეს თელმა ეგრეთ წოდებულმა დასავლეთმა სამყარომ მხარი დაუჭირა იმას რომ იქ მოხდა უკანონობა და შემდეგ ამან სათანადო შედეგი გამოიღო აი საქართველოში კი ასეთ რამ არ მომხდარა საოცარია 15 დღის განმავლობაში მთელი მსოფლიოს დასანახად ევროპულ დედაქალაქში თბილისში ხდებოდა საერთაშორისო კანონების თავხედური დარღვევა სისხლის ღვრა და არც ერთმა დემოკრატიულმა ქვეყანამ ეს არათუ არ აღნიშნა საერთოდ ყურადღებაც არ მიაქცია არა და ეს უნდა გაეკეთებინა იმიტომ რომ თავად ამ ქვეყნებმა ჩვენ გვაღიარეს და ეს მოხდა მრავალპარტიული არასაბჭოური არჩევნების შედეგად დღეს სხვადასხვა სახის პროვოკატორები ხშირად საუბრობენ იმის შესახებ რომ თითქოს ეს არჩევნები დანიშნა საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკის ხელისუფლება ეს ასე არ არის ეს არჩევნები დანიშნა ჩაატარა და შედეგები გამოაცხადა პარიტეტულ საწყისებზე შექმნილმა კომისიამ და მას აბსოლუტურად ლეგიტიმური სახე ჰქონდა საერთაშორისო სამართალზე სრული დაყრდნობით და იქ მონაწილეობა მიიღო ყველამ ვისაც ამის უფლება ჰქონდა კონსტიტუციური მანამდე კი ეროვნულმა ძალებმა რასაგვეველია ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით და მოგეხსენებათ ეს იყო ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას ხელმძღვანელობით ბრძოლის დაგვირგვინება ჩვენი სახელმწიფოს გამარჯვებისა მანამდე აიძულა საბჭოთა ხელისუფლება რომ ეღიარებინა ის რაც მოხდა 1921 წელს ამის შემდეგ ეს ჩატარდა და დღეს ჩვენ ვართ საერთაშორისო სუბიექტი თუმცა დღესაც ხდება საქართველოში როგორც მოგახსენეთ ეს დროებითი მოვლენა მაგრამ ხდება საშინელი უსამართლობა და საქართველოს რესპუბლიკის ხელისუფლება იმედოვნებს რომ ადრე თუ გვიან ამას ბოლო მოეღება მე აქ მრავალი დოკუმენტი მაქვს და წაგიკითხავთ ზოგიერთს ქრონოლოგიას აქ მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ ჩვენ დღეს აქ ვსაუბრობთ ქართული სახელმწიფოს დღევანდელ მდგომარეობაზე და სხვათაშორის მის საერთაშორისო მნიშვნელობაზე იმიტომ რომ პრეცედენტი რაც მოხდა საქართველოში ძალიან ცუდია მთელი მსოფლიოსთვის აი მაგალითად როდესაც მოსკოვში პუტჩი თუ ეგრეთ წოდებული პუტჩი მოხდა 1991 წლის 11 სექტემბერს შეიკრიბა 38 სახელმწიფოს წარმომადგენელი მოსკოვში და ერთხმა დაგმეს მათ ადამიანის უფლებათა დარღვევა
და განაცხადეს, რომ არ შეიძლება კანონიერად არჩეული ხელისუფლების დამხობა. Თუ ჰაიტისთან დაკავშირებით ასეთი რამ მოხდა, თუ მოსკოვთან დაკავშირებით ამისთან რამ მოხდა, საქართველოში რატომ არ აღიარეს ის, რაც ყველასთვის გასაგებია. Ალბათ შემთხვევითი არ არის, რომ იოანე ზოსიმე ქართველი იყო და მან იწინასწარმეტყველა ის, რაც მომავალში მოხდება. Ალბათ საქართველო უნდა იყოს მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა კანონიერების, ანუ დემოკრატიის დაცვა. იმიტომ დემოკრატია ყოველთვის კანონიერებაა. ისიც მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი სხვადასხვა სახის პროპაგანდისტები, პირდაპირ ვთქვა დემაგოგები, ძალიან ხშირად, ასე ვთქვათ, ახსენებენ დემოკრატიას. ისტორიაშია საქმე, ჩვენს უყოლას გამოგვილი გვაქვს საბჭოთა კავშირის პირობები და საბჭოთა კავშირში ვიცხოვრია. ძალიან წააგავს ესე ადამიანების განცხადებები დემოკრატიის შესახებ, საბჭოთა ხელმძღვანელობის განცხადებას სოციალიზმის და კომუნიზმის თაობაზე. დემოკრატია ხალხის მართველობას ნიშნავს და სრულიად კონკრეტული აზრი აქვს ამ ცნებას, რომელიც გამოიხატება ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დეკლარაციით, კონსტიტუციით და კანონმდებლობით. სხვათა შორის ისიც მინდა განვაცხადო, რომ ყველა ის სახელმწიფო, უფრო ზუსტად ვთქვათ, დღევანდელი და გუშინდელი ადმინისტრაცია, რომელმაც დაამყარა ურთიერთობა დღევანდელ თუ გუშინდელ ქართულ ხუნტასთან, არ ღვევს საკუთარი ქვეყნების კონსტიტუციებს, სადაც ნათლად არის აღნიშნული კატეგორიულად, რომ არ შეიძლება ურთიერთობების დამყარება არალეგიტიმურ, უკანონო, სისხლიან რეჟიმებთან. მე მინდა წაგიკითხოთ ზოგიერთი საბუთი. საქართველოს რესპუბლიკის ცენტრალური სარეფერენდუმო კომისიის დასკვნა. რატომ გითხულობ ამას? შემდეგ მე წაიკითხავთ საბუთ, სადაც ჩამოთვლილია ქვეყნები, რომლებაც ცნო ჩვენი სახელმწიფო. და ცნო მხოლოდ იმიტომ, რომ საქართველოში კანონიერად ჩატარდა არჩევნები, არსებობს კანონიერი ხელისუფლება და არა ცალკეული პიროვნებები, რომელთა პერსპექტივა საერთაშორისო სასამართლოა და კიდევ ბევრი სხვა თანმდევი, ასე ვთქვათ, პროცედურები. როდესაც საქართველოში ჩატარდა სრულიად სახალხო რეფერენდუმი დამოუკიდებლობის შესახებ, აქ ძალიან ბევრი ციფრია, მაგრამ ერთ წაიკითხავ, ძალიან საინტერესოს. საქართველოს დამოუკიდებლობის წინააღმდეგ თითქმის 3.5 მილიონი ამომრჩეველი იყო მაშინ საქართველოს რესპუბლიკაში. წინააღმდეგ ხმა მისცა მხოლოდ 16917-მა. სხვათა შორის ეს ციფრი სხვადასხვა სახის ავადმყოფობები არსებობს, ასეთ ფსიქიკური და არიცხულია, ეს გაცილებით უფრო ნაკლებია. ისე რომ, როგორც ხედავთ, ჩვენი ერისხეული ჯამთელია, დამოუკიდებლობა, ანუ ღირსეულად ცხოვრება ყველას უნდა და ეს ციფრი შეადგენს 0.5%-ზე ნაკლებს. ისიც მინდა გითხრათ, რომ ეს ციფრიც ფალსიფიცირებულია, იმიტომ ამდენს
არ მიუცია ხმა წინააღმდეგ. ჩვენ რო ჩავწვდეთ ამას უფრო ღრმად, გაცილებით ნაკლები ციფერი, მაგრამ ვამბობთ, რაც არის დაფიქსირებული. ისიც მინდა გითხრათ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობას ხმა მისცა საქართველოს ყველა კუთხემ, ყველა ოლქმა და ყველა ავტონომია. უკლებლივ ყველა. მეტნაკლები პროცენტით, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ჩატარდა საერთაშორისო დონეზე რეფერენდუმი და ქართველმა ერმა თავისი ნება გამოხატა იმით, რომ მან აღდგინა საკუთარი დამოუკიდებლობა. დღეს ძალიან ხშირად საუბრობენ, ვიცით, რაღაც ლინგვისტური შეუსავამეობებია სხვადასხვა საქართველოში. მრავალ ეთნიკური ქართველი ხალხი თუ ერი. ეთნოს ერთს ნიშნავს და ერთი და იმავე სიტყვის გამეორება და ეს ცოტა უწიგნობების ელფერსაც ატარებს. თავის დროზე ასე კომუნისტებს უყვარდათ, გახსოვთ, იყო ასეთი ფრაზა, ძალიან ხშირად იმეორებდნენ: სახალხო დემოკრატია. ხალხი და დემოსი ერთი და იგივე, ესე იგი ორჯერ იმეორებდნენ ერთსა და იმავე სიტყვას. ამიტომ ხუნტა არის გამგრძელებელი კომუნისტურის საქმის და ბუნებრივია, როდესაც კანონიერების აღდგენის შეუქცევადი პროცესი დამთავრდება, ყველაფერს თავის სახელი დაერქმევა სათანადო დონეზე. აი ამ რეფერენდუმის შემდეგ და 1991 წლის 9 აპრილს გამოცხადებული დამოუკიდებლობის შემდეგ, და ყველას კარგად გახსოვთ, ეს დამოუკიდებლობა ბატონმა ზვიად გამსახურდიამ გამოაცხადა, ჩვენ გვცნო მრავალმა ქვეყანამ. და ისიც მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვცნო იმ ქვეყნებმა, ძალიან ბევრმა ქვეყანამ, რომელთა დღევანდელი ადმინისტრაცია ხუნტასთან ამყარებს სხვადასხვა კავშირებს საკუთარი კონსტიტუციის დარღვევით. აი მე წაგიკითხათ, ვინ როდის გვცნო. 91 წელი. ეს პუჩამდე გიკითხავთ. რუმინეთი, მოლდავეთი, აზერბაიჯანის რესპუბლიკა, სომხეთის რესპუბლიკა, თურქეთის რესპუბლიკა, მონღოლეთის სახალხო რესპუბლიკა, ლიტვის რესპუბლიკა, უკრაინა, ირანის ისლამური რესპუბლიკა, კანადა, ამერიკის შეერთებული შტატები. მინდა აღნიშნო, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სახელმწიფო დონეზე საქართველოს რესპუბლიკა ცნო 1991 წლის 25 დეკემბერს. ვიმეორებ, 25 დეკემბერს. და მან ცნო ქართველი ერის მიერ არჩეული კანონიერი ხელისუფლება პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას მეთაურობით. ბრაზილიის ფედერაციული რესპუბლიკა, კუბის რესპუბლიკა, ტაილანდის სამეფო, ინდოეთის რესპუბლიკა, ვიეტნამის სოციალისტური რესპუბლიკა, ბელარუსეთის რესპუბლიკა, აქ მე ერთი რამ მინდა გითხრათ. საოცარი რა მოხდა, როდესაც საქართველოში მოხდა პუტჩი, მხოლოდ ბელორუსიის პრეზიდენტმა, ბატონმა სტანისლავ შუშკევიჩმა ოფიციალურად განაცხადა და პროტესტი გამოთქვა იმის თაობაზე, რომ საქართველოში მოხდა უკანონობა და საქართველოში მძვინვარებს არაკანონიერება. ჩვენ რასაგვირველია, ძალიან კარგად გვაქვს ეს ყოველივე დაფიქსირებული და მომავალში, როდესაც კანონიერება აღდგება, კიდევ უფრო
სათანადოდ დაფასდება ყოველივე. Და ისიც მინდა გითხრათ, რომ ჩემ დღევანდელი გამოსვლა უფრო მომავლისკენ არის მიმართული, ვიდრე წარსულისკენ. Ამას ჩვენ ვიხსენებთ იმიტომ, რომ ადრე თუ გვიანა გასაგებია ქართული სახელმწიფო ნორმალურ ცხოვრებას უნდა დაუბრუნდეს და ყოველივე საბუთები დაგვეხმარებიან ამაში. ეგვიპტის არაბთა რესპუბლიკა, განვაგრძობ იმ სახელმწიფოების ჩამოსვლას, რომელსაც ცნეს ჩვენი დამოუკიდებლობა. ალჟირის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკა, ჩინეთის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკა, სლოვენეთის რესპუბლიკა, იორდანიის ხაშიმითა სამეფო, ხორვატეთის რესპუბლიკა, ლიბანის რესპუბლიკა, პაკისტანის ისლამური რესპუბლიკა, ეთიოპია. ეს ყველაფერი ხდება მანამ, სანამ საქართველოში იმყოფება საქართველოს ლეგიტიმური ხელისუფლება, რომელიც შემდეგ დევნილობაში იყო და დღესაც არის, და გასაგებია ფუნქციონირებს, მაგრამ ეს არის მაშინ, როდესაც მთავრობა ჯერ იყო თბილისში. შემდეგ ბურუნდის რესპუბლიკა, ჩრდილოეთ კვიპროსის თურქული რესპუბლიკა, ბულგარეთის რესპუბლიკა, ჩეხეთის და სლოვაკეთის ფედერაციული რესპუბლიკა, პერუ, იუგოსლავიის ფედერაციული რესპუბლიკა, მაშინ ჯერ კიდევ სამხრეთ სლავეთის სახელმწიფო არსებობდა იუგოსლავიის სახით, არგენტინის რესპუბლიკა, ეს ის ქვეყანა, რომელმაც პრაქტიკულად მეოც საუკუნის დასაწყისში პირველმა ცნო საქართველოს დამოუკიდებლობა, ირლანდია, ზიმბაბვე, ნორვეგიის სამეფო, საფრანგეთის რესპუბლიკა, საბერძნეთის რესპუბლიკა, პორტუგალიის რესპუბლიკა, იტალია, ესპანეთი, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, ბელგიის სამეფო, პოლონეთის რესპუბლიკა, ავსტრიის რესპუბლიკა, ნიდერლანდების სამეფო, ისრაელი, მექსიკის შეერთებული შტატები, ისლანდია, ფინეთის რესპუბლიკა, ავსტრალია, შვედეთის სამეფო, იაპონია, კორეის რესპუბლიკა, ავღანეთის რესპუბლიკა, კვიპროსი, შვეიცარია. აი ეს სახელმწიფოებია, რომელთა რიცხვი გაიზარდა და კიდევ გაიზრდება. ამიტომ მომავალში, როდესაც კანონიერება აღდგება, ჩვენ გასაგებია, მე ჩვენ გულისხმობ საქართველოს კანონიერი ხელისუფლება, სხვა ადამიანები მოვლენ ჩვენ შემდეგ, სხვა თაობები იქნებიან, მაგრამ აი ამ ის საფუძველზე იქნება აღდგენილი ჩვენი ურთიერთობა. და სამწუხაროა ის, რომ ხუნტასთან გატარებული წლები, ასე ვთქვათ, და მათთან ურთიერთობა გასაგებია არ იქნება ლეგიტიმური და ალბათ შავ ლაქად დარჩება საერთაშორისო სამართლის ისტორიაში. ერთი დადგენილება მინდა დაგიკითხოთ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და რომელიც უნდა იცოდეს ყველამ. ერთია მინდა გითხრათ, რომ კანონიერების აღდგენას პირველ რიგში მე ჩვენ ელექტორატს მივმართავ. იცით, მინიმუმი ცოდნა ჭირდება იმისა, თუ რა არის სახელმწიფო, რა არის კანონი, რა უნდა ვიცოდეთ და რა არ უნდა დაგვავიწყდეთ. დღეს ბევრს საუბრობენ იმის თაობაზე, რომ უნდა აღდგეს კანონიერება. კი ბატონო, კანონიერ ხელისუფლებაზე უკეთესად ეს არავინ არ იცის, მაგრამ ამისთვის საჭიროა ზოგიერთი ამის ცოდნა. მაგალითად, ყველამ უნდა იცოდეს, მტერმაც და მოყვარემაც, აი ეს საბუთი. კითხულობ: საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1992 წლის 13 მარტის დადგენილება. 1991 წლის 22 დეკემბერს საქართველოს რესპუბლიკაში მომხდარი მოვლენების პოლიტიკური შეფასების შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს 1991 წლის დეკემბრისა და 1992 წლის იანვრის მოვლენები,
რომლებიც მოხდა საქართველოში, კვალიფიცირებული იქნეს როგორც სახელმწიფო გადატრიალება. მეორე, არაკანონიერი ხელისუფლების სტრუქტურების სამხედრო საბჭო და ასე შემდეგ შექმნა კვალიფიცირებული იქნეს როგორც ხელისუფლების უზურპაცია. მესამე, ყველა აქტი რომელიც მიღებულია საქართველოს არაკანონიერი ხელისუფლების მიერ, მათ შორის პარლამენტის არჩევნების დანიშნვის აქტი, გამოცხადდეს იურიდიული ძალის არ მქონეთ. სახელმწიფო გადატრიალების ორგანიზატორების მოქმედება კვალიფიცირებულ იქნეს როგორც სამშობლოს ღალატი. მეხუთე, საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებთ უკანონო ხელისუფლების და უმორჩილებლობას. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო. მე მინდა გითხრათ, რომ დემოკრატიული კანონების თანახმად ძალიან ბევრ ქვეყანაში ის მოქალაქენი, რომელთაც მიიღეს მონაწილეობა არაკანონიერ არჩევნებში, სხვადასხვა სახის რეფერენდუმებში ითვლებიან კანონის დამღვევად. ეს ასე ვთქვათ, რბილად ნათქვამია და ზოგიერთ ქვეყანაში პირდაპირ ჩამორთმეული აქვთ საარჩევნო უფლება. როგორ ჯერ კანონიერებას აძლევ ხმას, შემდეგ უკანონობას, შემდეგ ისე ასე არ შეიძლება. იმ ადამიანებმა, რომლებაც ხმა მისცეს საქართველოს დამოუკიდებლობას რეფერენდუმში, რომლებიც გახდნენ დამოუკიდებელი საქართველოს მოქალაქეები, მათ განსაზღვრული პასუხისგებლობა აქვთ საკუთარი სახელმწიფოს წინაშე და კანონის დარღვევა ამ შემთხვევაში არ შეიძლება. როდესაც პრეზიდენტმა მოუწოდა ამომრჩევლებს, იმ ამომრჩევლებს, რომელმაც ხმა მისცეს საქართველოს რესპუბლიკის ხელისუფლებას, პრეზიდენტს და ადგილობრივი მმართველობის ორგანოების არჩევნებში მიიღეს მონაწილეობა, მათ არ უნდა მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში. და ვინც მიიღო, მან ეს კანონი დაარღვია. რასაკვირველია, ის რიცხვი, რომელსაც ხუნტა აცხადებს, რომ თითქოს ამადამ რაოდენობა მიიღო, მონაწილეობა თვილია, მაგრამ ვინც მიიღო, ეს არის კანონის დარღვევა. ამიტომ, როდესაც მომავალში კანონიერების აღდგენის პროცედურა დაიწყება, ეს ყველამ კარგად გაითვალისწინოს. სხვადასხვა, როდესაც მოხდა პუტჩი, ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ, სამსაბჭო იყო, სამხედრო თუ რაღაც სამოქალაქო რაღაც საბჭო, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მიიღო დადგენილება, რომელსაც ხელს აწერს თვითმარქვია პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი თენგი სიგუა, ასევე თვითმარქვია საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის სახელმწიფო კანცელარიის მმართველის მოვალეობის შემსრულებელი ბერიძე. აი ეს დადგენილება. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო დოკუმენტი ქართული სახელმწიფოს ისტორიაში. დოკუმენტი ბჭყალებში, რასაკვირველია, თუ დოკუმენტი რა თქვენ მოისმინეთ. საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის დადგენილება საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის აპარატის საქმიანობის შეწყვეტასთან დაკავშირებით სალიკვიდაციო კომისიის შექმნის შესახებ. თქვენ წარმოგიდგენიათ, აი ეს საბუთი, რომელიც რასაკვირველია, ისტორიული საბუთია ღალატის და მზაკვრობის, არსებობს დღეს ჩვენს სინამდვილეში. და აქ არც მინდა ამის წაკითხვა ბოლომ წერია, რომ ესე იგი ხელისუფლება, რომელიც აირჩია ერმა, უნდა იქნეს ლიკვიდირებული. სიტყვაც კარგია რა, ლიკვიდაცია. Ну ეს კომუნისტების სტილშია მოიხსენება. ისეც მინდა გითხრათ, რომ ყოველივე ამის ხელმძღვანელი ამხანაგი შევარდნაძე ეტყობა, არ მოელოდა რომ ასეთ ნერაწავა მოვლენები. გაზეთ „გვირის პალიტრაში“ ნომერ 32-ში
1997 წელს აცხადებს მე მზადვარ ვაგო პასუხი ყოველ სიტყვაზე და ყოველ ფრაზაზეც და რა თქმა უნდა შედეგებზეც. ეს დროც მოვიდა პუჩისტო ამხანაგებო. ყველაფერს აქ თავის დასაწყისი და თავისი დასასრული. ამიტომ რა საგვიველია ჩვენ გავითვალისწინებთ ყოველივე ამას რა წერია, ჩვენ კიდევ ერთხელ გულისხმობ ქართველი ევის წარმომადგენლებმა, რომლებიც არიან ხელისუფლებაში დღეს ჩვენ ხვალსხვები და ასე შემდეგ, ამას გაითვალისწინებენ და კანონიერების აღდგენის დროს მოხდება ის, რაც უნდა მოხდეს. ისიც მინდა გითხრათ, რომ პირდაპირ უნდა თქვათ, კანონიერების აღდგენა დამნაშავეთა დასჯას გულისხმობს ხოლმე ჩვენს. ეს ყველა ქვეყანაში ასეა და საქართველოს არ არის გამონაკლისი. და ეს ხდება კანონის სრული დაცვით და სხვათა შორის ამ შემთხვევაში მომავლის მოღალატეობის პროფილაქტიკისთვის, რომ მომავალში აზრადაც არავის არ მოუვიდეს სამშობლოს ღალატი, რომელიც არის ყველაზე მძიმე დანაშაული ყველა ქვეყანაში. ქართველებიც არ ვართ გამონაკლისები. და სხვათა შორის საქართველოს რესპუბლიკის კანონები ამასთან დაკავშირებით არავის არ გაუუქმებია. სხვათა შორის. ამიტომ რაც მე დღეს წავიკითხე, ეს ძალიან მცირე ნაწილია იმისა, ვისიც აქ კითხვა შეიძლება, მაგრამ ყველაფერს თავის დრო აქვს. მე კიდევ წაიკითხავთ რამდენიმე საბუთს. რომ უნებებია, როდესაც შეიქმნა ქართული სახელმწიფო, უკუგდებულ იქნა სხვადასხვა სახის სიმბოლოები, სხვადასხვა სახის გამოსახულებანი, აი მაგალითად საქართველოს რესპუბლიკის კანონები 1992. საქართველოს კანონი საქართველოს სსრ სახელწოდების შეცვლის შესახებ, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე, მაშინ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე იყო, ზვიად გამსახურდია თბილისი 90 წლის 14 ნოემბერი. საქართველოს რესპუბლიკის კანონი საქართველოს რესპუბლიკაში გარდამავალი პერიოდის გამოცხადების შესახებ. თბილისი 1990 წლის 14 ნოემბერი. 1994 საქართველოს რესპუბლიკის კანონი საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო გერბის შესახებ. ამასაც ხელს ბატონი ზვიად გამსახურდია წერს. 90 წლის 14 ნოემბერი. ეს არის პირველი სესია. საქართველოს კანონი საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო გიმნის შესახებ. ვისაც როგორ მოუნდება და სხვადასხვა სახის სპექტაკლებს რო ნახავდა, შემდეგ სხვა პარტიას დროშას რო წაართმევს და სახელმწიფოდ გამოაცხადებს, ეგრე არ არის საქმე. ამიტომ ბუნებრივია ეს ყველაფერი ისტორიას ჩაბარდება ისევე, როგორც ხუნტის არსებობა. და პირველ რიგში ეს სიმბოლიკას ეხება. ერთ-ერთი უმთავრესი კანონი დღეს როდესაც საუბრობენ ხუნტელები და მათი PR კომპანიის ხელმძღვანელები. ნახეთ ერთ-ერთი პირველი რა იყო გამოცხადებული საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის ზვიად გამსახურდიას მიერ თბილისში 1990 წლის 22 ნოემბერს. საქართველოს რესპუბლიკის კანონი ამნისტიის შესახებ. ესა დემოკრატია, რომელიც ეფუძნება სამართალს. Ну, აქ ბევრი რამ შემიძლია კიდე წავიკითხო. საქართველოს რესპუბლიკის კანონი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის გაუქმების შესახებ. Ну, მოგეხსენებათ, თავად თვითონ იყო იქ არჩევანი ამისა და ეს ბუნებრივია. მაშინ ერთ რამეს ვიტყვი, რომ სადღაც რატომღაც, ну, ხუნტა ამას არიტყვის, მაგრამ უნდა თქვათ, როდესაც გაუქმდა სამხრეთ ოსეთი ეგრეთ წოდებული კომუნისტების მიერ
პირდაპირ თქვა რუსი ბოლშევიკების მიერ შექმნილი. ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ უნდა გაუხდეს ჩრდილოეთ ოსეთით. თუ სამხრეთ ოსეთი არ არსებობს, ჩრდილოეთი რატომ უნდა არსებობდეს? ამის საერთაშორისო პრეცედენტი არსებობს. მაგალითად, დღევანდელი ბერძნული სახელმწიფო კატეგორიულად უარყოფს მაკედონიის არსებობას. Და ამის შესახებ დიდი მუშაობაა გაწეული და ალბათ მოხდება ის, რომ სხვა სახელი დაერქმება ასევე სხვა დამოუკიდებელ ქვეყანას, რომელიც ყოფილი იუგოსლავიის შემადგენლობაში იყო. Კიდევ ბევრი საბუთის წაკითხვა შემიძლია, მაგრამ მე წაკითხავ ისეთ საბუთებს, რომლებსაც განსაზღვრული მნიშვნელობა აქვს უახლოეს ხანებში მოვლენებთან, რომელიც მოხდება კანონიერების აღდგენის გზაზე. აი აქ არის საქართველოს რესპუბლიკის კანონი საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს წევრის სტატუსის შესახებ. ეს მოხდა 1990 წლის 27 დეკემბერს. ამაზე ჩემი გამოსვლის ბოლოს გესაუბრებით. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს გაგახსენეთ იმისთვის, რომ ბევრმა უნდა იცოდეს ეს, როდესაც ცოდნით, იურიდიული ცოდნით შეიარაღებული მონაწილეობას მიიღებს ჩვენი სახელმწიფოს დე ფაქტოდ კანონიერების აღდგენის პროცესში. თორე დე იურე არსებობდა, არის და მტრების გულის გასახეთქად ყოველთვის იარსებებს საქართველოში ქართველი ერის მიერ არჩეული ხელისუფლება. მე მინდა გითხრათ, რომ დევნილობის მიუხედავად საქართველოში ფუნქციონირებს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო, უზენაესი საბჭო და მთავრობა. და მავანს რატომღაც უნდა ეს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, არაკანონიერ ფორმაში მოაქციოს, მაგრამ არაფერი არ გამოვა. 121 მუხლის მერვე პარაგრაფის მიხედვით დღეს ჩვენი სახელმწიფოს მეთაური კონსტიტუციის მუხლი გითხარით, გახლავთ პრემიერ-მინისტრი მთავრობის ხელმძღვანელი ქალბატონი მანანა არჩაძე გამსახურდია. გადაიკითხეთ კონსტიტუცია. მე კონსტიტუციას გულისხმობ, საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციას და რაღაც ქაღალდებს, რომელსაც აი ეს თვითმარქვია ადამიანები მომავალი განსაზღვრული დაწესებულების კლიენტების, ასე ვთქვათ, პერსონაჟები ამ დაწესებულებას სასამართლო ეწოდება. გარწმუნებთ, რომ ასე იქნება. სულ გარანტიას გადლებთ ამის და ეს საერთაშორისო სამართალის მოთხოვნა გახლავთ. აი ეს მუხლი დაგისახელეთ და დღეს არსებობს საქართველოში საგანუნდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლებაც. ამიტომ სხვადასხვა სახის ვარიაციები ხუნტის მიერ შეთხზული საბუთებიდან აბსოლუტურად არ გამოდგება და არც არავინ დაუჭერს ამას ხარს. მაგალითები თქვენ მოგიყვანეთ. ის კმართალია ორმაგი სტანდარტები იყო, მაგრამ ყოველთვის გებადა, როცა ორმაგი სტანდარტი ერთზე დაიყვანება და ასე იქნება. საერთოდ უკანონობას პერსპექტივა არ აქვს. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ აი ეს საბუთები, რომელიც მე წავიკითხე, ინახება იქ სადაც საჭიროა და მე მიმართავ ქართველებში. მე საქართველოს ყველა მოქალაქეს გულისხმობ,
გასაგებია. მიმართონ საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს მის პრესამსახურს, იურიდიული სამსახურიც არსებობს და სათანადო ახსნალ განმარტებას მიიღებენ. Ჩვენ შეზღუდულები ვარ და იმიტომ გამოდივართ ინტერნეტით. Magam dadgeba da rodesats amas sajavet moismes u qola magam manamde jobeve qola mitsodes qola es kanoni ra che ekheba me mogakhsemet mas medis qolaze mnishnelovan sashvalebas esa ekranuli mas media esa televizia am shemtkhovashi internetits me minda gitkhvat rom es aris qolaze sashineli yaragi დამნაშავეებისთვის, მაგრამ ძალიან ეშინიათ ამის. გავიხსენოთ, საქართველოსში პუტჩი დაიწყო იმით, რომ ტელევიზიაზე მიიტანეს შეტევა. და კანონებების აღდგენაც ტელევიზიით დაიწყება, როცა გამოჩნდება ეკრანზე ის გერბი, რომელიც შვიდქიმიანია და თეთრი გიორგია იქ და თუ კანონს გადაუხედავ, უფრო ბელეტესტიკულად ვისაუბრებთ. წმინდა გიორგი გაუწყვებ ადამიანებს. აი მაშინ რასაკვირველია, მთელი მსოფლიო ნახავს, რომ საქართველოში აღდგა კანონიერება და ცოტა სხვანაირად რომ მოქცეულიყო სხვადასხვა ქვეყნების ზოგიერთი ადმინისტრაცია, ეს არ მოხდებოდა 20 წლის წინ. მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს რესპუბლიკის დევნილობაში მყოფმა ხელისუფლებამ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კანონი მიიღო და დადგენილებაც, რომელსაც აქ კანონის ძალა მიუხედავად დევნილობისა. ისიც მინდა გითხრათ, რომ არ ვიცი მსოფლიოში იყო თუ ასეთი პრეცედენტი, როდესაც ამდენი ხნის განმავლობაში ქვეყნის დედაქალაქში ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება არსებობს და ელექტორატის უდიდესი ნაწილი, რომელმაც ამ ხელისუფლებას მისახმა, არ სარგებლობს თავისი უფლებებით, რათა აღადგინოს კანონიერება. შეიძლება მეკითხებიან, როგორ უნდა აღადგეს კანონიერება? ძალიან მარტივად უნდა მოითხოვოს ქართველმა ერმა, ანუ ელექტორატმა, კანონიერების აღდგენა იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც ზოგიერთნი მიდიოდნენ სხვადასხვა სახის პიროვნებების აქციებზე და გაძლევთ გარანტიას, რომ ეს მოხდება ძალიან მალე და ამას მხარს დაუჭერს მთელი მსოფლიო. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დადგენილება მინდა დაგიკითხოთ, რომელიც დევნილობაში ოფმა საქართველოს ხელისუფლება მიიღო. ეს არის ყარსის ხელშეკრულების დენონსაცია, ეგრეთ წოდებული ყარსის ხელშეკრულების, რომელიც მოხდა თბილისში 2005 წლის 21 ოქტომბერს. წაიკითხავთ უზენაესი საბჭოს დადგენილებას. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება. სომხეთის, აზერბაიჯანისა და საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკებისა და ოსმალეთის დიდი ეროვნული ყრილობის მთავრობასთან, რუსეთის ფედერაციული რესპუბლიკის მონაწილეობით დადებული 1921 წლის 13 ოქტომბრის და საქართველოს რესპუბლიკისა და თურქეთის რესპუბლიკის შორის კეთილმეზობლური ურთიერთობების შესახებ 92 წლის 30 ივლისის გაფორმებული ანტიკონსტიტუციური ხელშეკრულებების ბათილად და იურიდიული ძალის არ მქონე ცნობის შესახებ. პირველი. ქართული მხარე ცნობს ბათილად იურიდიული ძალის არ მქონე სომხეთის, აზერბაიჯანისა და საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკების არალეგიტიმური მთავრობების მიერ ოსმალეთის დიდი ეროვნული ყრილობების მთავრობასთან რუსეთის მონაწილეობით დადებულ 1921 წლის 13 ოქტომბრის არალეგიტიმულ
antikonstitüsyon xelşekevlebas da qovelgvar valdebulebas ixnis mis shesulebas. Meore. Sakartvelos Respublikis arelegitimuri mtavrobisa Turketis Respublikis მეგობრობის თანამშრომლობისა და კეთილმეზობლური ურთიერთობის 1992 წლის 30 ივლისის ხელშეკრულება გამოცხადდეს ბათილად და იურიდიული ძალის არ მქონდათ, როგორც ანტიკონსტიტუციური აქტი. მესამე, საქართველოს სსრ უმაღლესი საბჭოს 1990 წლის 9 მარტისა და ამავე წლის 17-18 აგვისტოს დადგენილებებიდან 1991 წლის 31 მარტის საყოველთაო სახალხო რეფერენდუმის შედეგებიდან გამომდინარე, რომლის საფუძველზეც საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ 1991 წლის 9 აპრილს აღადგინა საქართველოს სახელმწიფოების დამოუკიდებლობა, საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორია განისაზღვრეს 1918 წლის 26 მაისის მდგომარეობით, რომელიც აღიარებულია ერთა ლიგის მიერ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ალექსანდრე. აი ეს საბუთი არის კანონიერი და სხვა ისაც წაგიკითხეთ, ერთი საბუთი წაიკითხეთ გონი. აი ეს არის უკანონობის მაგალითი. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს ძალიან დიდი ძალისხმევა არის იმისთვის, რომ ერთი ადმინისტრაცია მეორეთი შეიცვალოს. მაგრამ პრაქტიკულად ხუნტის მასმედიის პირობებში შესაძლებელია, არც და არის ნათქვამი, რომ კი არ უნდა შეიცვალოს, უნდა აღდგეს კანონიერება. ამასთან დაკავშირებით დღევანდელი ჩემი თქვენს წინაშე გამოსვლის ბოლო ნაწილში მე წაგიკითხავთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს განცხადებას. უკანასკნელ დროს ქართულ მასმედიაში ხშირად საუბრობენ კანონიერი ხელისუფლების ლეგიტიმაციის აუცილებლობაზე. ცალკეული პიროვნებები, დაჯგუფებები და ჟურნალისტები ერთხმად მიუთითებენ საზოგადოებას, რომ კანონიერი ხელისუფლების დე-ფაქტო აღდგენა გარდაუვალია. უნდა აღინიშნოს, რომ კანონიერების აღდგენისათვის ბრძოლა ქართველი ერის მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ პუტჩის პირველივე დღიდან დაიწყო. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ბატონ ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით. დღეს ქართული სახელმწიფოებრიობის მტრების ბრძოლის ტაქტიკა შეიცვალა. თუ წინ ისინი ჩვენი და საერთაშორისო სამართლის ნორმების თავხედური დარღვევით ებრძოდნენ ქვეყნის, რასიც სამწუხაროდ მათ ხელს უწყობდა ზოგიერთი სახელმწიფოს თუ საერთაშორისო ორგანიზაციის მაღალი რანგის ხელმძღვანელთა უპასუხისმგებლო განცხადებებს თავის მხარდაჭერა, ამჟამად მათმა ქვედებამ სხვა სახე მიიღო. აშკარაა, მცდელობა საქართველოს კონსტიტუციის გვერდით ავლით ერთი საოკუპაციო ადმინისტრაცია მეორეთი შეიცვალოს. ამისათვის ისინი იყენებენ საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს, მთავრობის წევრებისა და ადგილობრივი ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელების სახელებს. არის მცდელობა ისინი საზოგადოებას წარუდგინონ როგორც ლეგიტიმური ხელისუფლების მოქმედი წევრები და მომავალში დე-ფაქტო კანონიერების გარანტორები. ამ კამპანიის ავტორების მიზანი ნათელია. ისინი ყოველგვარი მეთოდებით ცდილობენ აიძულონ ლეგიტიმური ხელისუფლება დანიშნოს არჩევნები საოკუპაციო ადმინისტრაციის მკაცრი კონტროლის პირობებში და ამ არჩევნების ჩატარების შემდეგ კანონიერების საფარქვეშ განაგრძონ სახელმწიფოს განადგურება. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ეყნობა რა მისი 1992 წლის 13-14 მარტის სესიის დადგენილებას, რომელიც აბათილებს ხუნტის მიერ ჩატარებულ ნებისმიერ არჩევნებს, ბრალებს შესაძლებელი კანონებს, დადგენილებებსა თუ გარიგებებს კატეგორიულად აცხადებს შემდეგს. პირველი, საქართველოში მოქმედებს ლეგიტიმური საქართველოს კონსტიტუციის დამცველი უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო და მთავრობა. დღევანდელი საგანგებო ვითარების პირობებში, რომელიც პერიოდულად ხანგრძლივდება,
ქვეყნის უმაღლესი ხელმძღვანელი პირი საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის 128 მუხლის შესაბამისად არის პრემიერ-მინისტრი ხალბატონი მანა ნარჩვაძე გამსახურდია. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება ქალაქ თბილისი 2001 წლის 13 იანვარი. გაზეთი ასავალ დასავალი 2001 წლის 22 იანვარი ნომერი 4 გვერდი 5. მეორე. ჩვენი ქვეყნის დედაქალაქსა და საზღვარგარეთ დევნილობაში მყოფი უზენაესი საბჭოს დეპუტატები განაგრძობენ მუშაობას. Tardeba sesiyebi, kvekteba sahemci polisçüs saçıyor, kanun ebi de dadgenilebi. Mindin ayıops legitimovi, devnilo biz miyukada vat sahemci polisçüs sakanum deblo funksiyonuyor eba. Xolo kopili, sakanum deblo organos adam tavro biz tamamad genlebi. Romle bat darguyes, sakatelus konstitüsiz debulebi. Romle biz matuk zalaven, xunti struktör epsi muşa obas, agar itlebiyan kartuli sahemci pos legitimur tamamad genlebat. Და არავითარი კონსტიტუციური უფლება არ გააჩნიათ იმოქმედონ ქართული სახელმწიფოს სახელით. მესამე, საქართველოს ლეგიტიმური ხელისუფლების დეფაქტოდ აღდგენის პროცესის განხორციელების უფლება აქვს მხოლოდ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს იმ დეპუტატებს, რომლებაც დაიცვეს საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუცია, რომლის მეორე მუხლში მითითებულია, რომ საქართველოს რესპუბლიკაში მთელი ძალაუფლება ხალხს ეკუთვნის. ხალხის სახელმწიფო ხელისუფლებას ახორციელებს სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლობითი ორგანოების, საკრებულოებისა და უზენაესი საბჭოს მეშვეობით, რომლებიც საქართველოს რესპუბლიკის პოლიტიკურ საფუძველს შეადგენს. მეოთხე, საქართველოს მთელ ტერიტორიაზე და არა მხოლოდ მის ნაწილზე არჩევნების დანიშნვის უფლება აქვს მხოლოდ საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს. მხოლოდ იგი არის გარანტი იმ ხელისუფლების სამართალ მემკვიდრეობისა, რომლის გამარჯვება 1990 წლის 28 ოქტომბრის არასაბჭოურ მრავალპარტიულ არჩევნებზე მთელმა მსოფლიომ აღიარა. მეხუთე, არჩევნების ჩატარება შესაძლებელია მხოლოდ საგანგებო მდგომარეობის გაუქმების შემდეგ. კონსტიტუციით დადგენილ ვადებსა და ვითარებაში. მეექვსე, არ არსებობს არავითარი ლეგიტიმური საბუთი, რომელიც საქართველოს კანონიერი ხელისუფლების ვადის დასრულებას ადასტურებს. აქედან გამომდინარე, საქართველოს რესპუბლიკის კანონიერი ხელისუფლება განაგრძობს მშვიდობიან ბრძოლას ლეგიტიმურობის დეფაქტო დასაღდგენად. იგი მოუწოდებს საქართველოს მოქალაქეებს არაყნენ თვითმარქვია ლიდერებსა და უპასუხისმგებლო ჟურნალისტების პროვოკაციებს, არ მიიღონ მონაწილეობა ფსევდოდემოკრატიულ აქციებში სამწუხაროდ ზოგჯერ მრავალრიცხოვანში. მხოლოდ ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებას კონსტიტუციაზე და საერთაშორისო სამართლის ნორმებზე დაყრდნობით მასიური პროტესტის შემთხვევაში შეუძლია საქართველოში კანონიერების რეალური აღდგენა, რაც საწინდარი იქნება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა, პოლიტიკური და სოციალური სტაბილიზაციისა. მოუწოდებთ საერთაშორისო თანამეგობრობას მსოფლიოს ქვეყნების ხელმძღვანელებსა და ცალკეულ პირებს არავითარი კავშირი არ იქონიონ ხუნტასთან, ხარი დაუჭირონ მხოლოდ საქართველოს ლეგიტიმურ ხელისუფლებას, რომელიც ცნო მათი ქვეყნების მთავრობებმა. საქართველო უნდა გახდეს მაგალითი დანარჩენი მსოფლიოსათვის, თუ როგორ უნდა იბრძოლონ 21 საუკუნის ადამიანებმა კანონიერების აღსადგენად. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ალექსანდრე ჟენტი. Madlot uğradığı bizdir.